Avariul ubnebi batumis sanapiroze da plajis mutsqvetisa da zghvashi chazvavebis riski imistvis rom khalakshi katastrofuli mouvlenebi tavidan iknes atsilebuli. Khelmsxvanelobam batumis kontskhis shesavlis gadaqvetileba meiqo. Ajaris garmos datsvisa da bunebrivi resursebis samartvelom khelshekruleba ramdenime dghesin. Cost building-tan gaaforma kompaniam samshoebit 13 aprilamde unda daasvols da dados daskva. Aris tu ara utsirebeli tsqalkvesha perdobidan natanis avariul ubnebze gadatana. Garemos damtsolta natsilis kritika adgilobrivi khelisuflebis gegmam uke da იმსახურა. Ია გოლიაძე მუშაობდა თემაზე. Ახალი ბულვარის გასწვრივ სანაპიროზე გაწვიმებისა და შტორმის შემდეგ თითქმის ყოველთვის ერთი და იგივე სურათი იქმნება. Ავარიულ უბნებზე ზღვა ნაპირს რეცხავს და მიმდებარე ტერიტორიებზე ინფრასტრუქტურას აზიანებს. Აქ მცხოვრებლები ამბობენ, რომ ეს მათ ყოველდღიურობას ამძიმებს, რის გამოც ცხოვრება შიშის ქვეშ უწევთ. Გადმოდიოდა ასე, აქამდე სარა ჩვენამდე ისე გადმოდიოდა და ყველაფერი მოქონდა აქეთ. Ai sanapiroze rom bidodat ca sa irneba kichi. Ver gavdiodit, vera. Ai rasurat ikneboda. Oi me meshinioda. Ak qopnats meshinioda. Rom moimatos zan saptkhi ak tskhovloba, tskhovreba. Imis garda rom mimdebare teritoriaze infrastruktura ziandeba zgva sanapiros retskhavs da mokhalakhebs amis gamo diskomforti akt teritoriaze arsebuli mdgomareoba adgilobrivebis turistul miznebzets mokmetebs ak mtskhoreblebi qvebia rom khalakis damtvalierebleblebi batumis amnatsilshi dasvenebaze uars amboben es ki mat finansur zians aqenebt თავისთავად ძიმე სურათია. აზიანებს ინფრასტრუქტურას სანაპირო. ინფრასტრუქტურას რა თქვით, თქვენ თვითონ მიდით და ნახეთ რა სქავს. ყველაფერი იქ იყო ძალიან ფართო პლატა. Sadas halki muzroobda, savali nazili sva iqo, fekhis sasierulo sva iqo, nakhevaria fekhis sasierulo darcheni, danarcheni aiqo zaiqo. Chven qoveltis moçesrigebuli gveqvars qolaferi. Svats, sanapiros da tskhovrebats. Da qvelas gvinda ro moçesrigebuli iqoso turistir movides da unda gachertes ak da unda tskhovros chvenis gvertze. Da chvenats unda viqot mis gvertze. Batumis sanapiros avariuli ubnebis zogiert natsilshi mat shoris am territoriaze zghvis khelonuri kvebis miznit pasuxismgebel uqebebs ჭოროხის კალაპოტიდან ამოღებული ხრეში შეაქვთ. Აქ სავარაუდოდ რამდენიმე დღეში ბათუმის კონცხის კვლევის დასრულების შემდეგ დამატებით ნატანს შეიტანენ. კონცხის შესწავლის აუცილებლობა მას შემდეგ დადგა, რაც მიმდებარე ტერიტორიაზე პლაჟის მოწყვეტის და ზღვაში ჩაზვავების რისკი გაჩნდა. Batumis კონცხის წყალქვეშა ფერდობის შესწავლის, ჭარბი აკუმულაციის უბნების გამოვლენის და მოსალოდნელი საფრთხეების თავიდან აცილების მიზნით შესაბამისი კვლევების ჩასატარებლად აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამართველომ ხელშეკრულება 2023 წლის 24 მარტს შეპესე Cost Design-თან გააფორმა. კომპანიამ სწორედ ეს ტერიტორია უნდა მოიკვლიოს, თუმცა რა ტიპის კვლევები ჩატარდება და რა მიზნობრიობით, ამასთან დაკავშირებით სამართველოს წარმომადგენლებმა დღეს საუბარი TV25-თან არის ურვეს. Გამომცემლობა ბათუმელების ინფორმაციით Cost Design-მა სამუშაოები ორ ეტაპად უნდა განახორციელოს. Კომპანიამ ჯერ ბათუმის კონცხის შავი ზღვის სანაპირო ზოლის წყალქვეშა ფერდობი უნდა შეისწავლოს, ხოლო ჭარბი აკუმულირებული მასალის არსებობის შემთხვევაში მისი ამოღების და ავარიულ სანაპირო უბნებზე განთავსების სამუშაოები უნდა განახორციელოს. Ჯამში აჭარის ბიუჯეტს ორივე ნაწილით განსაზღვრული მომსახურება 41.700 ლარი დაუჭდება. Რა ეტაპზე ახლა პროცესი? Კომპანიის საკონტაქტო აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამართველოში არ მოგვაწოდეს. Კვლევის დაწყებას პოზიტიურად აფასებს გეოლოგი ტარიელ ტუსკია. Სპეციალისტი ამბობს, რომ მსგავსი სამუშაოები ისეთ კატასტროფულ შედეგებს აგვაშორებს, როგორიც ბათუმის კონცხთან წლების წინ მოხდა, როცა ნაპირს პლაჟი მოწყდა და კანიონში ჩასვავდა. Იკარი კანიონი და ამ კანიონში ხდებოდა დაგროვილი ინერტული მასალის მოხეთქვა და ეს არ არის ახალ და 2004 წელს პირდაპირ ღამის საათებში მოხდა ასეთ დიდი მეწრული კერის განვითარება, შესაძლო მეწრული კერის განვითარება, რამაც ჩაი დაახლოებით 25-30 კვადრატი მიწის ნაკვეთი ჩაიტანა მთლიანად პლიაჟი და საბედნიეროდ სხვებლი არ მოყოლია, იმიტომ რომ ღამის საათებში მოხდა ეს და არავინ არ იყო ფიზიკურად პლიაჟზე, თორემ პლიაჟზე რომ ყოფილიყო, შეიძლება მსხვერპლის ყოფილიყო. Ძალიან კარგი თემაა, თუ მაგი დაინტერესებული არიან და შესავლა მოხდება იმ ნატანის, რაც აქ არის დაგროვებული. იმიტომ რომ ფაქტურად 25-30000 კუბამეტრზე მეტი ინერტული მასალა რომ გროვდებოდა ამ ადგილას, როცა ხდებოდა
ai am barjebi da am xac napir da suismir șetana minertul limasalis izgwab tuitom bunebriuat anatsilev da da ag modio da zedmeti natani romelis groudebo da am Batumis konzze კვლევის დაწყებასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს გარემოს დამცველს. კახა გუჩმანიძე ამბობს, რომ კვლევის ჩატარებას ერთჯერადი ეფექტი ექნება. ეკოლოგს მიაჩნია, რომ ხელისუფლებამ კონცხის მიმდებარე კანიონებთან ნაპირ დაცვითი ნაგებობების ბუნის მშენებლობაზე უნდა იფიქროს, რაც დაბალ საოპერაციო ხარჯებს მოითხოვს და ნატანის თანაბრად გადანაწილება შეუწყობს ხელს. უნდა გაკეთდეს შესაბამისი ნაპირ გასწვრივი, ნაპირ დამცავი ნაგებობა, რომელიც განთავსდება პირველი დასაწყისში კანიონის მდებარე ტერიტორიაზე, სადაც მოხდება ხვიშახეშოვანი ნატანის შეტანა, რომელსაც უკვე ზღვა თავისი ციკლის ფარგლებში გადაანაწილებს მთლიან სანაპირო ზოლზე, რაც დაგვიცავს ეროზიული, აბრაზიული და სხვადასხვა ტიპის ესე ვთქვათ არასასურველი პროცესებიდან, რაც პრინციპში ხორციელდება და მოგესალმებით 1 კილომეტრზე მეტი პლაჟი დაკარგული გვაქვს დღეს ახალ ბულვარის ტერიტორიაზე. Ამას რა თქმა უნდა ექნება გარკვეული საოპერაციო ხარჯები წლების განმავლობაში, თუმცა ეს ხარჯები იქნება გაცილებით ნაკლები. Ეს არის აპრობირებული მეთოდოლოგია, გაცილებით უფრო იაფი საწყისი დანახარჯი საჭიროება და მუდმივ ჩაყრებს არ მოითხოვს. Compania Cost Design ma Batumis კონცხის შესწავლა ხელშეკრულების დადებიდან 20 დღის ვადაში, ანუ 13 აპრილამდე უნდა განახორციელოს, ხოლო მეორე ნაწილის სამუშაოები აუცილებლობის შემთხვევაში სამმართველოს წერილობითი შეტყობინებიდან 15 სამუშაო დღეში.